შეჩერით იმაზე, რომ ელეონორამ თმარს გაატარა მოთხოვა. ამასობაში უკვე აი ამ რწმენის გავლენით და თავის ეკლესიისადმი მიძღვნით, მეფემას დაკარგა მეტისმეტი ინტერესი ცოლის მიმართ, მეფემას აქ უნდა აღნიშნოთ, რომ ელეონორამ არ გაამართლა მისი იმედები, ასე ვთქვათ, შვილის ფლავზისით, იმიტომ რომ ორჯერ მშობიანა და ორჯერვე ქალიშვილები გააჩინა, რაც ძალიან სამწუხარო იყო მეფისთვის. ამიტომ, ასე ვთქვათ, მისი შეთავაზება გაღრაზე მეფემ მიიღო ძალიან ადვილად და ძალიან მალე ელეონორა მეუღლეს გაიყარა. გაიყარა მეუღლეს, დაბრუნდა ისევ თავის მიწაზე აკვიტანიაში, სადაც კვლავ დაიწყო თავისი შფოთვიარე ცხოვრება, თავისი, ასე ვთქვათ, მიღებებით, შეჯიბრებებით, პოეტთა რაღაც მიპატიჟებით და ასე შემდეგ. ძალიან დიდხანს არ გაგრძელდა აკვიტანიაში ყოფნა, შემდეგი მისი მთხოვნელი გახდა ინგლისის ტახტის მემკვიდრე ჰენრი პლანტაგენელი, რომელიც ასეთი სახელით შემოვიდა მერე ისტორიაში, პლანტაგენეტი, რომელიც ვაჟიშვილი გახდა და ელეონორაშვილი მომავალი რიჩარდ ლონგული. ამიტომ ეს ქალბატონი უკვე მეორე, ასე ვთქვათ, თხოვდება ამჯერად ჰენრიზე და ცოტა ხანში, როცა ინგლისის მეფე გარდაიცვლება, მისი მემკვიდრე ხდება ჰენრი და ჩვენი ელეონორა ხდება უკვე კიდევ ერთხელ დედოფალი, მაგრამ ამჯერად ინგლისის დედოფალი. თავისთავად ეს არის რაღაც ფანტასტიკური ხმები ადამიანის, როდესაც მან თავის ცხოვრებაში მოახერხა ორი სახელმწიფოს დედოფლობა. ჯერ ყველაზე დიდი სახელმწიფოების, ყველაზე ძლიერი სახელმწიფოების ევროპაში, ჯერ საფრანგეთის და მერე ინგლისის. ძალიან ცოტა გაცილებით უმცროსი იყო ჰენრი მასზე, როცა შეირთო ელეონორა. ჰენრი იყო 19 წლის, ელეონორა იყო დაახლოებით 25 წლის, თუ არ ვღალატოს მეხსიერება, და თავიდან ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი სიხარულით გაყვა ჰენრი, სიმდრო ერთმანეთი უყვარდათ. 7 შვილი გაუჩინა, აქედან 3 ვაჟი, განსაკუთრებით უყვარდა სწორედ რიჩარდი, რომელიც ძალიან მამაცი და ძალიან უშიშარი იყო და სწორედ ამიტომ იწვევდა დედას ახტოვანებას, მაგრამ როდესაც გახდა მოგვიანებით მეფე, სამწუხაროდ როგორც მეფემ არ გამიჩინა ის უნარი და ის, ასე ვთქვათ, ნიჭი, რომელსაც იჩენდა როგორც კარგი მებრძოლი, უშიშარი მეომარი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ელეონორა სწორედ რაღაც ინგლისის მეფის ტახტზე კვლავ გამოიჩინა თავისი განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, შეოპოვრობა და მორიგი მისი უდიდესი წვლილი მდგომარეობს შემდეგში, რაც არ შეიძლება არ აღნიშნოთ. გარდა იმისა, რაც მე აღნიშნე, რომ ის ძალიან დიდ მონაწილეობას იღებდა პოეზიის განვითარებაში, რაღაც ეთიკების შემუშავებაში, რაღაცა წიგნობრობის გავრცელებაში, განსაკუთრებული ატმოსფეროს შექმნაში, ცოდნისა და, ასე ვთქვათ, მეცნიერების თვალსაზრისით, აღსანიშნავია, რომ მან აგრეთვე პოპულარული გახადა ევროპაში ისეთი არაჩვეულებრივი თამაში, როგორიცაა ჭადრაკი. და აი აქ არ შეიძლება აღნიშნოთ ელეონორას კიდევ ერთი ღვაწლი ისტორიის, ისა ევროპის კულტურაში. მიიხსენებათ ის ფიგურები, რომელიც ჭადრაკშია, და ერთ-ერთი მთავარი, ყველაზე ძლიერი ფიგურა, ეს არის დედოფალი. აი მიიხსენებათ, რომ ამ დედოფალს რუსულში ქვია ფერს, ეს არის ვეზირიდან მოდის, არაბულიდან და, ასე ვთქვათ, აღმოსავლურიდან. ვეზირი არის ადამიანი, რომელიც მართალია არ არის ხელმწიფე, მაგრამ ძალიან ხშირად ხელმწიფეზე უფრო ძლიერია, უფრო უსილია და უფრო მეტი, ასე ქვედებისთვის ასპარეზის მქონე. სწორედ იმიტომ არის ფიგურა ამ სახლის მატარებელი, რომ ეს ფიგურა სარგებლობს იმ უფლებებით, რომელიც აი ამ საჭადრაკო დაფაზე არავის არ აქვს, თვით მეფესაც კი. და ცხოვრებაში ხო ვეზირი ეს ის თანამდებობა, რომელსაც ოცნებობს ნებისმიერი ამბიციური ახალგაზრდა ვაჟი. ეს უდიდესი, ასე ვთქვათ, კარიერა, როდესაც ბიჭი მიაღწევს თავის, ასე ვთქვათ, წინსვლაში ვეზირის თანამდებობას. ალბათ აღმოსავლეთი ნაკლებად ოცნებობდნენ იმპერატორობაზე და მეფობაზე, როგორც ვეზირობაზე. და რა გააკეთა ელეონორამ? ელეონორამ
ვეზირი, ანუ ფერსი, რაცაც მე დახით, შეცვალა დედოფლით. Და ამერიდან აი ამ ყველაზე ძლევა მოსილ ფიგურას ჩაჭადრაკო დაფაზე ეწოდება დედოფალი. წრუმანია საკუნდელია, ის რომ ამ ფიგურას დაერქვა დედოფალი, ქალის ხვეთში არაფერი შეუცვლია, მაგრამ რასაკვირველია, უმნიშვნელო მაინც არ იყო, იმიტომ რომ თუნდა ცნობიერებაში შემოვიდა იმის გაცდა, რომ დედოფალი და ქალი, დედოფალი ხო ქალია რა, არის ისეთი ფიგურა, ისეთი ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტი. Да, а эти ორი უდიდესი შედეგის მომტანია ქალბატონი ამ დიდი ქალბატონის ასე თქვა ცხოვრება. Уда, ну, გასინოთ რომ მისია, ასე თქვა, შემდგომი ცხოვრება არ იყო მეტად ადვილი, ასე კურელია, ძუძუთა გარბოლაში იმის დამიხედვით, როგორ ბერდებოდა ელეონორა და თმარჯერ კიდევ შეიძლება და ფაგაზა იყო გაუჭრა საყვარელი, არჩევის სილამაზის ქალიშვილი, რომელიც გაცნობაც მოიდომა ელეონორა და მე ის ქალიშვილი მოწამეს და ვაროდობენ ეს ელეონორამ გააკეთა, თუმცა კი ელეონორა არც ერთ შემთხვევაში ამის გაკეთებელი არ იყო მისი თქმით, მეფემ რაღაცნაირად დაამწყვია შეიძლება ითქვა სკოლში, მაგრამ ძალიან ხშირად გამოდიოდა, უფრო მეტი იცოცხლა ვიდრე მის მარმა. ბოლო მისი დიდი გამოსვლა იყო ტურნირზე, როცა ელეონორა იყო 72 წლის ასაკის, იმ დროისთვის ეს იყო გაოგონარი ასაკი, იმიტომ რომ საშუალო ასაკი იყო 45 წელი და 45 წლის ადამიანი უკვე მოხუცად ითვლებოდა და 72 წლის ასაკში ტურნირზე გამარჯვებულებმა ყველაზე მშვენიერ ქალბატონად იმ ტურნირზე სწორედ აღიარეს ელეონორა. რასაკვირველია, უნდა ვივარაუდოთ, რომ ამის ახსნა მისი მშვენიერებით არ უნდა მოხდეს მარტო, მაგრამ ალბათ მაინც მისი გარეგნობა მეტნაკლებად მაინც პასუხობდა მშვენიერების ეპიდემიებს, რომელიც საზოგადოებაში იყო და როგორც ჩანს 72 წლის ასაკშიც კი ის ჯერ კიდევ იმზიდველი და მომხიბვლელი იყო. და დასმის სახით უნდა გითხრათ, რომ ეს არ იყო ელეონორას, ასე ვთქვათ, ბოლო წლები სიცოცხლის, მაინც ოთხლა 82 წელი, რითაც აგრეთვე ფაქტობრივად რაღაცა გაგონარი რაღაცა პრეცედენტი შექმნა ისტორიაში და აი ისტორიაში დარჩა როგორც ისეთი ქალბატონი, რომელიც არა მარტო ქალობის ფაზაზეც არის ნამდვილად გამორჩეული და ძალიან ღირსშესანიშნავი, არამედ ალბათ მამაკაცის ფისაც ის ხვედი და ის შენატანი კულტურაში, რომელიც ამ ქალმა გააკეთა სახარბიელოა და ვისაბაძი.